ვიტყვირო იაკობ ხაჯაი ამ წუმას საერთოდ არ იკლებს. აი როგორი გახარებულია, როგორი გახარებული, როგორი ბედნიერია და ბედნიერები ვართ ყველა, ყველა ჩვენს რა თქმა უნდა. ძალიან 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 დიდი წარმატებაა ეს უკვე, რომ უძლიერეს წონაში მართლა დაინახა მედალი და ფინალისტი დაობა იაკობ ხაჯაი. გეუეთი. ეს მაგარი იყო, ეს ძალიან მაგარი იყო. ბრავო, ბრავო იაკობ, გილოცავ, გილოცავ შენ თლიანად. წალტუბოს თელ საქართველოს ყველას გილოცავთ. ხვალი ჭიდავებ შეგახსენებთ იაკობ ხაჯაია ფინალში ესეთი არის.